მოგესალმებით ყველას. დღეს ჩვენ გვინდა საოცარ მოგზაურობაში წაგიყვანოთ. არა რომელიმე შორეულ პლანეტაზე, არამედ იქ, სადაც 24/7-ზე მუშაობა არ წყდება. ყველაფერი იდეალურად არის ორგანიზებული და ყველა თავის საქმეს აკეთებს. ეს არის თქვენი სხეული. ოდესმე გიფიქრიათ, რომ თქვენი სხეული შეიძლება დიდ, თანამედროვე და ეფექტურ ქალაქს ჰგავდეს? ქალაქს, სადაც ძვლები არიან არქიტექტორები, კუნთები მშენებლები, გული ენერგიის მთავარი სადგური, ფილტვები ჰაერის განყოფილება, ხოლო ტვინი ამ ქალაქის მთავარი მმართველი. დღეს სწორედ ამ სუპერ ქალაქის ქუჩებში გავისეირნებთ. შევხვდებით მის ყველაზე მნიშვნელოვან მოქალაქეებს და ვნახავთ, როგორ მუშაობენ ისინი ერთად, რათა ჩვენი ორგანიზმი იყოს ძლიერი, ჯანმრთელი და ენერგიული. დღეს ჩვენ გაგაცნობთ 12 სუპერ მოქალაქეს. მზად ხართ? მაშინ დავიწყოთ. ტვინი, იგივე ბოსი. ქალაქს ჭკვიანი მმართველი სჭირდება, ხო და ესაა ტვინი, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს. ის მუდმივად მუშაობს, შრომობს, გეგმავს ყველაფერს, მაგრამ ზოგჯერ გადატვირთვა სჭირდება, ანუ ძილი. თუ მას ვიტამინებით არ კვებავ, შეიძლება დაუმუღამებელი გადაწყვეტილებებიც კი მიიღოს. თვალები, იგივე ცოცხალი კამერები. ისინი ქალაქის სადაზვერვო სისტემას წარმოადგენენ. დღისით ამჩნევენ ყველაფერს, ღამით ეკონომ რეჟიმში მუშაობენ, აღიქვამენ ფერებს, ფორმებს, მოძრაობებს, თუ ლინზებს ატარებ, ეს ნიშნავს, რომ სისტემას პატარა განახლება სჭირდება. ყურები, 24/7-ზე მომუშავე სენსორები. თუ სადმე საინტერესო ხმაურია, ყურები ყოველთვის მზად არიან. ისმენ მუსიკას, ხვდები, რომ დედა კარადაში ტკბილეულს მალავს. გესმის, რომ მეგობარმა სადღაც შენი სახელი დაიძახა, თუმცა დაძახებაზე მხოლოდ მაშინ გესმის, როცა თავად გინდა. ენა, მრავალპროფილური მუშაკი. ენას შეუძლია გითხრას, რომ პიცა გემრიელია, ან გაგვაფრთხილოს, რომ წიწაკა მეტისმეტად ცხარია და რაც თავარია, ლაპარაკი შეუძლია, მაგრამ ზოგჯერ ისე სწრაფად მოქმედებს, რომ ტვინი ვერ ასწრებს კონტროლს, განსაკუთრებით გაბრაზებისას. გული, ქალაქის ჰიპერაქტიული მუშაკი. გული პომპაა, რომელიც სისხლს სტუმბავს და ყველა ქუჩამდე, ვენით და არტერიებით მიაქვს საკვები და ჟანგბადი. სწრაფად ცემს, როცა გარბი ხარ, ნელდება, როცა გძინავს და თუ ვინმე ძალიან მოგწონს თავის საქმეს, ორმაგი სისწრაფით აკეთებს. არასოდეს ისვენებს, დღე-ღამეში 100,000 ჯერ ცემს და შრომობს, სტრესზე კი ცოტა გაბრაზებული რეაქცია აქვს ხოლმე. ფილტვები, ბუნებრივი კონდიციონერი. დღეში 20,000-ზე მეტჯერ ჩაისუნთქავენ და ამოისუნთქავენ. თუ სიგარეტს დაუმეგობრებ, გაბრაზდებიან და პროტესტ ხველით გამოხატავენ. სისხლი. სისხლი ქალაქის ექსტრემალური ტრანსპორტია. ავტობუსები, მატარებლები, გზატკეცილები. სისხლი ამ ყველაფერს ერთდროულად ჰგავს. ის ატარებს ჟანგბადს, საკვებ ნივთიერებებს და ყველა საჭირო ნივთიერებას ყველა ნაწილამდე. გზადაგზა იმუნური უჯრედებიც მიიღავს, რომ სხეული ვირუსებისგან დაიცვას. კუჭი. კუჭი ქალაქის გადამამუშავებელი ცენტრია. შენი ქალაქი არ იმუშავებს, თუ არ იქნება ენერგია, რასაც შეჭამ კუჭი ამას გადაამუშავებს. ყველაფერს დინჯად შლის და სასარგებლო ნივთიერებებს გზავნის სხეულში, ხოლო არასაჭიროს უბრალოდ აგზავნის სანაგვე გადამამუშავებელ ცენტრში. თუ დროულად არ მიაწვდის საჭმელს, გაბრაზდება და ხმამაღლა გააპროტესტებს მუცლის ბუყუყით, მაგრამ ზედმეტი გადატვირთვაც არ უყვარს, მერე ცუდად გრძნობს თავს. ღვიძლი. ღვიძლი ქარხანა და ქიმიური ლაბორატორიაა. ეს ბატონი მულტიტასკინგის ოსტატია. ის შლის ტოქსინებს და ნარჩენებს, დამუშავებულ საკვებს ენერგიად აქცევს, ინახავს საკვებ მარაგებს შავი დღისთვის. თირკმელები. სუპერწმენდის სამსახურია. ამ ქალაქში სისუფთავე მთავარია. თირკმელები სანიავრე სისტემას ჰგავს. ისინი ფილტრავენ წუთში 50 ლიტრამდე სისხლს. აშრობენ ზედმეტ წყალს და ტოქსინებს, რათა ქალაქი სუფთა და ჯანსაღი დარჩეს. თუ ბევრ წყალს ვავ, მუშაობენ ჩვეულებრივ რეჟიმში, თუ ძალიან ცოტას წყლის ეკონომიის რეჟიმზე გადადიან. ნუ დატვირთავთ მათ ზედმეტი მარილით, მათ ეს არ უყვართ. კუნთები. კუნთები სხეულის მუშები და მშენებლებია. ეს ქალაქი შრომის მოყვარე მუშები არიან. ნაბიჯის გადადგმა, ფინჯანი ყავის აწევა, სიცილი ან თვალის ჩაყრა 650-ზე მეტი კუნთის დახმარებაა. რაც მეტად ავარჯიშებ კუნთებს, მით უფრო ძლიერები ხდებიან და გემორჩილებიან. თუ მოძრაობ, იცინი, თვალს ახამხამებ ან მეტყველებ, ამისთვის უნდა გადავუხადოთ მადლობა კუნთებს. ძვლები.
ძვლების სხეულის არქიტექტორებია. ეს ბიჭები არიან ქალაქის მშენებლები და გვარდია ერთდროულად. მდგრადი ცათამბჯენები, ანუ ქვედა კიდურების ძვლები, გვეხმარებიან დგომაში. ხიდები და ბურჯები, ანუ ხერხემალი, შენ სხეულს გასამართად სჭირდება, ხოლო ფორტი, ანუ ნეკნები, გულსა და ფილტვებს იცავს, როგორც განზრახ ბოროტი მეკობრეებისგან. ჩვენ სხეულს სულ 200-ზე მეტი მტკიცე სვეტი ემსახურება. და ბოლოს, ეს სუპერ ქალაქი ხარ შენ. ძვლები შენ სიმყარეზე და დაცვაზე ზრუნავენ. კუნთებს ყველგან დახავ ხარ სადაც გინდა. თირგმელები შენს ქალაქს სისუფთავეს უნარჩუნებენ. ღვიძლი კი ყველაფერს აკონტროლებს, ფილტრავს, ინახავს და ამუშავებს. ახლა უკვე იცი, შენ არ ხარ უბრალოდ ადამიანი. შენ სუპერ ქალაქის მართველი ხარ. იზრუნე ამ გმირებზე და შენი სხეული მუდამ აყვავებული ქალაქივით იქნება. იმედი მაქვს. ახლა თქვენი სხეული უფრო მეტად მოგწონთ და გიყვართ ვიდრე აქამდე. ადამიანის სხეული მართლაც რომ საოცრებათა ქვეყანაა, ხოლო მისი თითოეული ნაწილი უნიკალური. გული ჩვენი ემოციების დირიჟორია, ენა კი ნამდვილი ცოცხალი სენსორი და ძალაუფლების იარაღი. ორივე ჭკვიანურად უნდა მოვიხმაროთ.